ახალგაზრდული მოძრაობა დროას ინიციატივით პროექტის ახალგაზრდები მოხალისეების და თემის გააძლიერებისათვის ფარგლებში გორში რამდენიმე მიწის ქვეშა გადასასვლელი მოიხადა, რომელიც დაფინანსებულია საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დემოკრატიის ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში. პროექტის მიზანია საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების დაცვა და მიწის ქვეშა გადასასვლელების საჭიროებისამებრ აქტიურად გამოყენება. ჩვენი პროექტის ფარგლებში თითოეულ უბანში, როგორც ცენტრში, წმინდა წყალზე, კომბინატში, ვერხვები კვერნაკზე, ჭალასადგურში და ასე შემდეგ, ყოფილიყო რაიმე ერთი ისეთი აქტივობა, განგვიხორციელებინა რაიმე ისეთი ერთი აქტივობა, რომლითაც ხელი შეეწყობოდა ქალაქ განვითარებას, ანუ ქალაქისთვის დადებითად აისახებოდა ქალაქის ყოველდღიურობას და ამასთან ერთად ახალგაზრდები მოხალისეობრივად თავიანთი ენთუზიაზმით შეძლებდნენ შეეცვალათ უკეთესობისკენ რაიმე კონკრეტული პრობლემა გამოესწორებინათ. და სწორედ ახალგაზრდების ჩართულობა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან სწორედ ახალგაზრდები არიან ის თაობა და ის ადამიანები, ვინც უნდა შექმნას მომავალი და უნდა ჩაერთონ მაქსიმალურად ყველა იმ პროექტში, რაც ხორციელდება ქალაქში და არის ჯანსაღი პროექტი და უშუალოდ ქალაქის განვითარებაზეა მორგებული. ყველა ახალგაზრდას მოუწოდებ, მე ლევან ახალკაცი, როგორც რიგითი გორელი, რომ ჩაერთოს ყველა იმ ღონიძიებაში და დაგეგმოს და თვითონ განავითაროს თავის ქალაქი. მიწისქვეშა გადასასვლელის მოხატვა გადაწყდა მას შემდეგ, რაც მოსახლეობაში ჩავატარეთ კვლევა იმასთან დაკავშირებით, თუ რა ძირითად პრობლემას გამოყოფდნენ ცენტრში და სწორედ ეს გადასასვლელი დასახერდა, რაც გასაგებიც არის, იმიტომ რომ აქ არის არაჰიგიენური მდგომარეობა და გარდა ამისა ქვეითების მოძრაობა საფრთხეს უქმნის, იმიტომ რომ ძირითადად ხდება ქუჩის გადაკვეთა, თანაც აქვეა სკოლა და ბევრი არასრულწლოვანი მოძრაობს, ამიტომ მათ იმედი გვაქვს, რომ ღონისძიების შემდეგ ხალხი დაიწყებს მიწისქვეშა გადასასვლელის გამოყენებას.